ახალგაზრდებო, ვაჟებო და ქალებო, ცხოვრება ისეთია, რომ ცოდნის გარეშე ვერას გახდები, განსაკუთრებით ჩვენს ურთულეს დროში. საჭიროა მუდმივი, შეუნელებელი და შეუწყვეტელი მუშაობა. თქვენ უნდა გახსოვდეთ, ახალგაზრდებო, რომ ძველი თაობის წარმომადგენლები დღეს არა ხვალე მოკვდებით, სოფელი ასრე მქნელია. ჩვენ ზემამყარებ, ჩვენ სიმედებს. მისი სახელი ძექალა, შეიძლება ჯვარის გარეშეც კი, უკვე ძალიან ბევრ რამეს ნიშნავდა იმ ადამიანებისთვის, ვისაც მეტნაკლებად საქმე ჰქონდა, კავშირი ჰქონდა საგანმანათლებლო სივრცესთან. თავდადებული ზექალა შამიძე, ჩვენი უნივერსიტეტის, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ძალზე ცნობილი პროფესორი. ფაქტობრივად ზექალას სახელს იმ თავითვე დაუკავშირდა და მთელი ცხოვრების მანძილზე უკავშირდებოდა ესეთი პიროვნული თვისებები, როგორიც არის სამართლიანი, პრინციპული, მიუკერძოებელი, ხანდახან ცოტა შეიძლება არასწორი ფორმულირებაც იყო, ზედმეტად მკაცრი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ცოტა გადაჭარბებულია, ის უბრალოდ ძალიან ობიექტური და სამართლიანი ადამიანი გახლავთ. ქალბატონებს ზექალა არის ძალიან ღირსეული ადამიანი. ქალბატონებს ზექალა არის ძალიან ღირსეული სპეციალისტი. მე ისეთი ხალხის ხელში გავიარე, რომ მართალი რომ გითხრათ, ჩემი დამსახურება ძალიან ცოტა არის. თუ არის რამე დამსახურება, ის რომ ვისწავლე ის, რასაც მასწავლიდნენ. მან ძალიან დიდი მწრთობა მიიღო სწორედ აი ამ ჩვენი უნივერსიტეტის დამაარსებელთაგან. მე გავიზარდე იმ ხალხის გარემოში, ვინცაც თავისთავი უნდოდა საქმისათვის და უნივერსიტეტისათვის და არა უნივერსიტეტი და საქმე თავისთავისათვის. ზექალა გამორჩეული პიროვნება, გამორჩეულია თავისი ხასიათებითაც, თავისი ფუნდამენტურობით ამ დღევანდელ აჩქარებულ ქვეყანაში. თავისი მსჯელობით უნივერსიტეტი ჩემთვის არის საქართველოში ერთი. თავდაპირველად უნივერსიტეტს სამი ოთახი ჰქონდა. სამი ოთახი და ეს სამი ოთახი იყო ზემო სართულში და ივითი ყოფილიდებოდა. უნივერსიტეტი, სადაც ემზადება მომავალი თაობა, რომელმაც უნდა იტვირთოს ქვეყნის საქმეს, სწავლება თუ სხვა საქმიანობა, არ შეიძლება ადამიანისთვის იყოს მარტო სამსახურის ადგილი. ქალბატონებს ზექალა არის ადამიანი, სპეციალისტი, მეცნიერი, რომელიც დღე და ღამ არის ჩაფლული აი ამ მეცნიერებაში. ქალბატონებმა ზექალა თქვა, რომ ჩვენი სპეციალობა და ჩვენი მეცნიერება, ეს ჩვენი მუშაობა, ეს არ არის თქვათ საამქროში მუშაობა, რომ შეხვიდე ძილის 9 საათზე და 6 საათზე გამოხვიდე. ჩვენ მაშინაც კი ვმუშაობთ, როდესაც თვალს გავახელთ და გამიგვიძებთო. ახალგაზრდობიდან ზექალა მიმართული იყო სწორედ აი ამ მეცნიერებისაკენ. მან ქართული ფილოლოგიის ფაკულტეტს გაიარა, დაამთავრა მაგისტრამი ასპირანტურა არაბულის განხრით. რაცა იყო უნივერსიტეტში ფაკულტეტი, ყველა გუნებაში გადავარჩიე. ბიოლოგობაც მინდოდა, იურისპრუდენციაც მაინტერესებდა, მაგრამ მერე როგორ ჩანს, მაინც ამ საოჯახო ატმოსფერომ სძლია, იმდენად ბუნებრივი იყო ეს ჩვენთვის. აქ იყო მაჩემის კაბინეტი. ბევრი ის წიგნი, რომელიც მე მაშინ მინახავს, მერე და მერე მიჩვენებდნენ გზას და იმ წიგნებმა ალბათ რაღაცნაირად განსაზღვრეს ჩემი
მომავალი მუშაობა და საზოგადო ცხოვრების გზა. ზეკალ არის მრავალმხრივი მეცნიერი, სხვადასხვა დისციპლინების მიჯნაზე მომუშავე მეცნიერი. ზეკალ არის პროფესიონალი ლინგვისტი, ზეკალ არის პროფესიონალი ტექსტოლოგი, კოდიკოლოგი. აღმოსავლური ენების ცოდნაც საკმაოდ საფუძვლიანი აქვს და უნდა მოგახსენოთ, რომ ევროპული ენები ძალიან კარგად ისმენ. პოლიგლოტი ერთ-ერთ მეცნიერებს, აი ვის წრეშიც მე გავიზარდე, ასე მიაჩნდათ, რომ ენები უნდა იცოდე, თორემ ისე არ ვარგიხარ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენი საკუთარი ენა დაივიწყო. ქალბატონ მოგზაქალამ ბევრი ენა იცის და მათ შორის იცის ჩინებულად ინგლისური ენა. და აი სწორედ ინგლისურ ტერმინოლოგიას ძალიან ხშირად ვეკითხები ქალბატონ მოგზაქალას. როდესაც იგი ჩვენს უცხოელ სტუდენტებთან ზაფხულში ქართული ენის ისტორიის თვალსაზრისით და მიმართულებით დაიწყებს რამდენიმე ლექციის ჩატარებას, უცხოელი სტუდენტები, ასპირანტები ქართველობის საზაფხულო სკოლისა უკვე დარწმუნებული არიან, რომ ჩამოვიდნენ იმ ქვეყანაში, სადაც დიდი მაღალი ინტელექტუალური დონეა, მეცნიერული დონე და ისეთი დონე, რომლის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენელი სწორედ ზეკალა შანიძეა. ჩემ ძირითადი მასწავლებელი იყო გიორგი წერეთელი. უსმენდი გიორგი ახვლედიანის ლექციებს, ვარლამ ფოფურიას ლექციებს, ვარლამი ქართულს გვიკითხავდა, გიორგი მელიქიშვილი აკადურს გვიკითხავდა. დისერტაცია რომ დავიცავი, სამსახურის არ მქონდა ერთი წელიწადი. მამაჩემმა მითხრა სწორედ, რომ შენ არი ფიქრო, რომ მე შენი სამსახურის გულისთვისო სადმე წავიდე და ვინმეს ვთხოვო. და მერე ილია ამბულაძემ თვითონ წამიყვანა ხელნაწერთა განყოფილებაში. შემდეგი წლიდან უკვე უნივერსიტეტშიც დავიწყე ლექციების კითხვა. ისე როგორც ალბათ ძალიან ბევრი ჩვენი თაობის წარმომადგენელი, ქალბატონ მოგზაქალას სტუდენტი მეც ვიყავი, და ისიც თქვა, რომ იმ წელიწად ჩავაბარე უნივერსიტეტში, როცა ქალბატონ მოგზაქალა იყო მისაღები კომისიის თავმჯდომარე, და ეს თავისთავად ძალიან მაღელვებელი ფაქტი ზოგადად, ძალიან რთული გამოცდების ჩაბარების პროცესი, ისედაც რთულდებოდა იმით, რომ აი ყველას ძალიან გეშინოდა ქალბატონ მოგზაქალასი. ბიძინა ივანიშვილმა გამახსენა ის ამბავი, რომ ეგ ჩემთან გამოცდაზე იყო, მაგის ნაწერთან დაკავშირებით რაღაც დაგვაეჭვა, იმიტომ რომ კარგი დაწერილი იყო, ეტყობა ბავშვობაში ბევრს კითხულობდა, მაგრამ აი სწორედ რაღაცა ტექნიკური შეცდომები იყო, მძიმე თუ რაღაცა აკლდა და მოუტანია ჩემთან ეს ნაწერი და მე რომ დამიხედავს მომწონებია და დაგვიწერია მაღალი ნიშანი. აი ასეთი ამბავი მოხდა. სხვათა შორის მე უთხარი მერე ბატონ ბიძინას, მე რო ეს ამბავი ცოდნებოდა რაც ახლა არის, მაშინ 4-ის მაგერ 5-ს დაგიწერდით მეთქი. მიზეს ვეძებ ხოლმე, რომ ქალბატონ მოგზაქალასთან მივიდე, იმიტომ რომ აი ამით ვინაზღაურებ იმ დანაკლის, მე ხო არ ყოფილვარ მისი სტუდენტი, მაგრამ აი ამ ჩვენი შეხვედრების დროს ის უშურველად დაუღალავა დიდი ენთუზიაზმით ყובה თავის საქმიანობაზე, იმ საქმიანობაზე, რასაც კონკრეტულ მომენტში აკეთებს. გაუცხოება დღევანდელი ლექტორისა სტუდენტისაგან, რომელიც ხდება, მე არ მიმაჩნია სწორად, იმიტომ რომ პირად ურთიერთობაში და პირად აი ლაპარაკის დროს ბევრი ისეთი რამე ისწავლება, ბევრი ისეთი საკითხი წამოიჭრება, რომელიც მარტო ლექციაზე არ ისწავლება. დეკალა დღეს არის ნიმუში იმისი, როგორ უნდა ყოფილიყო მე-19 საუკუნის პირველი ნახევრის მეცნიერი, აი იმ ტიპის, მართლაც იმ გარემოში დაიბადა, იმ გარემოში გაიზარდა. Thank you.
მე ვიცნობდი ზეკალას დედას ძალიან ახლოს და მის ოჯახს, საერთოდ მის მეუღლეს, მის დას და რაც თავი არაჩვეულ ბაბუასა და ბებიას. ყველა შვილისთვის დედა არის განსაკუთრებული ქალი, მაგრამ დედა ჩემი მართლაც განსაკუთრებული ქალი იყო. ძალიან ჩუმი, ულაპარაკო და სულ მუდამ ვიღაცისთვის რაღაცას აკეთებდა. მაღაჩემს ჩვენთვის არ ეცალა. მე რაც მახსოვს მაღაჩემი, გარდა იმისა, რომ ექსპედიციაში იყო, შინ თუ იყო, იჯდა მაგიდასთან. ბატონი აკაკი შანიძის თაოსნობით, ბატონ ზეკალას მხარდაჭერით და მისი ხელმძღვანელობით ჩვენს უნივერსიტეტში 1982 წელს დაარსდა ძველი ქართული ენის კათედრასთან ქართულ ხელნაწერთა შემსწავლელი სამეცნიერო-კვლევითი ლაბორატორია ორიონი, რომელიც მიზნად ისახავდა ხანად ათონის მხრიდან ჩამოტანილი ქართული ხელნაწერების კოლექციის მიკროფილმების საფუძველზე ამ ხელნაწერების შესწავლას. ვისაც ერთხელ ხელნაწერი აუღია ხელში, იმას ვეღარ მოსცილდება. პროფესიის ძირითად წამყვან თემად მან აირჩია ქართული სასულიერო მწერლობა და კერძოდ ქართული ბიბლიის ისტორიის ჩვენება. ესე ძალზე მნიშვნელოვანია მისი უკანასკნელ პერიოდში წარმოებული მუშაობა სინას მთის ქართული ხელნაწერების ახალი კოლექციის აღწერის მიმართულებით. 94 წლიდან მოყოლებული მე ჩავერთე სინის მთაზე, როდესაც ახალი კოლექცია აღმოჩნდა ქართული ხელნაწერებისა. სულიად შემთხვევით აღმოჩნდა ეს. როცა ჩავედი მე მივედი სინას მთაზე, რა თქმა უნდა მოიკითხე ქართული ხელნაწერები. მე მითხრეს, რომ ქართული ხელნაწერები არ არის, არ აღმოჩნდა, მაგრამ აღმოჩნდა სომხური ხელნაწერები. მე რა თქმა უნდა გული დამწყდა, მაგრამ მე ვთხოვე, რომ სომხური მაინც ეჩვენებინათ ჩემთვის და რომ გადმომიღეს ხელნაწერები, აღმოჩნდა სომხური კი არა, ქართული ნუსხა ხუცური დაწერილი და მე აღხსენი, რომ ეს არის ქართული ხელნაწერი. იმ ასაკში, როდესაც ზეკალას სინასთან მოსვლის მთაზე ადიოდა, რომელსაც ახალგაზრდები წერდიან ხოლმე, იმ ასაკში ქალები შეიძლება მაღაზიაშიც კი აღარ დადიან ხოლმე და ზეკალა ქურციკივით მიდიოდა. მაქვს რამდენიმე ტექსტი გამოქვეყნებული და ბოლო წლებში მუშაობდი ძალიან ბევრს ქართლის ცხოვრებაზე. ჯერ 92 წელს გამოვაქვეყნე მე დავითის ისტორიკოსის თხზულება. ეს მოითხოვს კომპლექსურ სამუშაოს. უნდა იცოდე ისტორიაც, უნდა იცოდე ენათმეცნიერებაც, უნდა იცოდე ხელნაწერი, უნდა იცოდე ქართული ენა და უნდა იცოდე იმ დროინდელი წერის მანერა და სტილი. ერთი ძალიან დამახასიათებელი ზეკალას თვისება ის არის, რომ არ ჩქარობს ნაშრომის გამოცემაში. დღეს ჩვენ მიჩვეული ვართ ამ უამრავ კონკურსებს, სადაც ადამიანმა უნდა გაიმარჯვოს და დააფიქსიროს, რომ ბევრი ნაშრომი აქვს გამოცემული. ზეკალას ეს არაფერს არ ნიშნავს. არის ძალიან დიდი ოჯახის დიასახლისი, დედა ორი ქალიშვილისა და ბებია რამდენიმე შვილიშვილისა, რომელთაც ყოფნა მისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. ჩემი ერთი შვილიშვილი, უფროსი შვილიშვილი,
აის გაყვა ჩვენ გვალს. ის არის ქართულის მასწავლებელი და ძალიან ენერგიულად მუშაობს იმათთან, უყვარს თავისი საქმე. ჩემთვის სახელი მზექალა შანიძე ასოცირდება უპირველეს ყოვლისა ქართულ მეცნიერებასთან, ქართულ უნივერსიტეტთან. მე მინდა ყველა ჩვენთაგანისთვის ვისურვო მზექალა და ჩვენ საზოგადოებას ეკალა მხანგრძლივად იცოცხლოს, რომ აი ეს ხიდი ძველსა და ახალ თაობას შორის არ ჩატყდეს და მზექალას სახით იქნას შემონახული. უსურვებ ჩვენს ახალგაზრდობას განსაკუთრებით, რომ ისწავლოს ისეთი შრომა, როგორიც მე მინახავს აი ჩემი უფროსებისაგან. იმიტომ რომ უშრომლად არაფერი არ გამოვა.